მოგესალმებით რუბრიკა TBC ბანკის სტიპენდიანტები. დღეს მე თქვენ 16 წლის ილია ხუთშულს გაგაცნობთ, რომელიც უდაოდ კალათბურთის ამომავალი ვარსკვლავია. სამცხეროდ რამდენიმე წლის წინ ილიას დედასთან ერთად ომის გამო გორიდან თბილისში გადმოსახლება მოუწიათ. ისინი ახლა ყოფილი საავადმყოფოს ერთ-ერთ შენობაში ცხოვრობენ. თუმცა მას ახლა არ აქვს მშობლები, რადგან ილია აგრძელებს ბრძოლას და კალათბურთის თამაშს. ის TBC ბანკის კიდევ ერთი სტიპენდიანტია. წამოდით ერთად გავესწრათ ილია. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხარ? კარგად. მინდა რომ ცოტა ხანი შენთან ერთად ვითამაშო და შეიძლება? კარგი. რატო გადაწყდა შენ ცხოვრება ამ პროფესიისთვის დაგიკავშირებინა? 10 წლის ხდებოდი კალათბურთზე რომ შევედი. დედაჩემის ინიციატივა იყო, რომ ანუ ძალიან სუქანი ბავშვი ვიყავი და რაღაც გააკეთოს ბავშვმა, წონაში მაინც დაიკლოს. მე აი 1-2 წელი აი ვიარე და მე მივხვდი რაღაც თამაში შემეძლო. მე რაღაც ანუ ასაკობრივ ნაკრებში გამომიძახეს, კარგ სტატისტიკას ვდებდი, შემიყვარდა ეგ საქმე და გადავწყვიტე რომ გამეგზელებინა. შენი ყველაზე მთავარი მოტივატორი ვინ არის? დედაჩემი რო არ ყოფილიყო, კალათბურთს ნამდვილად ვერ ვითამაშებდი, იმიტომ რომ ანუ ძალიან ბევრი სირთულე არის, როცა კალათბურთელი ხარ. შენ სამცხეროდ აი ომის გამო პატარა ასაკიდანვე მოგიწია რაღაც ისეთ რთულ ვითარებებთან შეჯახება და შენთვის ყველაზე ისეთი სტრესული და რთული მოგონება რა არის, რაც შეგიძლია გაიხსენოთ? ალბათ 2008 წლის აგვისტოს ომი, როცა მოგვიწია გორში დარჩენა და თელონს ანუ უყურებდით ესე რო თქვა მე დედაჩემი და ბებიაჩემი. სართული იყო სიმართლე რო გითხრა და დიდი დრო დამჭირდა რომ ანუ ეს გადამეტანა რა. ამომის მერე დამსჩა ესე თქვა ლოგონევროზი, საუბრის ანუ მეტყველების პრობლემა ესე რო თქვა და ნუ ამაზე ჯერ კიდე მუშაობ ჩემ თავთან და საკმაოდ მაქვს პროგრესები. აი 10 წლის მერე დაუშვათ სათხედავ შენ თავს. 10 წლის მერე სავარაუდოდ ისევ კალათბურთში, მაგრამ კალათბურთის გარდა, როცა დავასრულებ ჩემს საკალათბურთო კარიერას, მინდა რომ ვიყო რადიოლოგი. ილია, ძალიან დიდი წარმატებები მინდა გისურვო და დარწმუნებული ვარ, რომ ისეთი მიზანდასახული ბიჭი ხარ, რომ მომავალში ყველაფერს მიაღწევ, რაც გინდა რომ გამოგივიდეს და მე მინდა გითხრა რომ ამაში დაგეხმარება TBC ბანკი და Prime Show, TBC ბანკისგან ყოველთვე მიიღებს სტიპენდიას და აი შენი პროფესიულ განვითარებას შეუწყობს ხელს TBC ბანკი და Prime Show. დიდი მადლობა. მადლობა შენ.